გამარჯობა ყველას, მოგესალმებით. დაგიბრუნდით, როგორც ხედავთ, ძალიან მალე და რაში ახლა საქმე. ჩამოსული ვარ დაბლა სტარტაპში. მაქვს ერთი ოთახის გახსოთ ალბათ, სადაც პიანინო მედგა. ამ ოთახის ცოტა გადაკეთება მინდა, შერემონტება და მინდა სამუშაო სივრცედ ვაქციო. გას უკვე ჩემი მასაჟის მაგიდა და სანამ არ დაგები მაქვს, მინდა პრაქტიკა გავიარო. მყავს რამდენიმე, რა თქმა უნდა, პაციენტი, მომხმარებელი, რომლებსაც უნდა ჩემთან მოსვლა და ნახევარ ფასად, მათისაც კარგია, ნახევარ ფასს გადაიხდიან და ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, კარგია. ხელს გავიძაბავ, ვიმუშავებ, პრაქტიკას გავივლი, რასაც ქვია. Da, agretve davdivar mankalitano mobiluri gamozakhebit. Mimaqs es chemi masajis magidan tveli chemi atributika didi chantit rats mjirdeba ikneba es zetebi khalsakhotsebi pirsakhotsebi da ase shemdeg da mushaob kavdivar agretve sakhshit samushaob nu ratkomda sanam ausbildungis periodchi var amas kholofers vaketeb nakhivar fasad. Da, საკმაოდ ბევრი გამოხმაურება აქვს ამ სფეროს, ანუ ძალიან უყვართ გერმანელებს მასაჟი, ანტისტრეს მასაჟი, ფურ დრენაჟული, დრენაჟული მასაჟი, ანტიცელულიტური, hot stone, ანუ ცხელი ქვებით, მაგრამ ცხელ ქვებს უფრო როაგრილდება მერე შეთავაზე ფახამ სიცხეში ცხელი ქვები და თბილი შტემპელები გვაქვს ესეთი. Ესეთი ნაკრები სხვადასხვა სამკურნალო მცენარეებით და აი ამ თბილი შტემპელების მასაჟი, არაჩვეულებრივი მასაჟი და მოკლედ ამას ყველაფერს თავაზობ ამ ჩემს მომხმარებლებს და ნახევარ ფასად. ხო და ძალიან ბევრი ახლო მახლო ცხოვრობს და ურჩევნიათ ჩემთან მოვიდნენ და მეც ესე მირჩენია, რადგან არ მომიწევს ამ ხელა მასაჟის დასაწოლი საწოლი, თუ რა ვიცი რა ქვია, თრევა საკმაოდ მძიმეა და ყველაფერი ამის ჩაწყობა, ამოწყობა და მოკლედ ჩამოსული ვარ ახლა და გადავწყვიტე რომ თქვენთან ერთად ცოტა მეჭორავა და შემესვენა. ესე იგი, თავაზობ აგრეთვე ამ ჩემს მომხმარებელს მასაჟთან ერთად, რა თქმა უნდა, სახის მასაჟი თუ უნდა და რა თქმა უნდა ბევრს უნდა, სახის მასაჟი, თავის ქალის მასაჟი და ბოლოს უკვე სახის მოვლა. ამ მოვლაში შედის, რა თქმა უნდა, ინტენსიური დასუფთავება, ორთქლი, ვაპოზონი, პილინგი, შესაბამისი, ზაფხული შესაბამისი პილინგი, კონტრასტული კომპრესები, კანის დასუფთავება, კომედონების ამოღება და მოკლედ ფლაიერებიც გაკეთებული მაქვს უკვე ნელ-ნელა. ესე იგი, ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ავაწყო ჩემი საკუთარი ბიზნესი, რაც მე ძალიან მინდოდა, ყოველთვის მინდოდა, ყოფილიყავი დამოუკიდებელი. არავის ერო არ მემუშავა. მთელი ცხოვრება ვიღაცაზე მუშაობ და ყოველთვის ელოდები წელიწადში რამდენიმე კვირას, შვებულებას, რომ დაისვენო და აქედან გამომდინარე, რომ უკვე საკმარისი გამოცდილება მაქვს, ყველგან მიმუშავია და დროა რაღაც ჩემი საკუთარი ვაკეთო და საკუთარი ბიზნესი წამოვიწყო. აი ამ 45 წლის ასაკში გვიანი არასოდეს არ არის. Მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ამ ასაკშია ქალი ჩამოყალიბებული და ზუსტად იცის ქალმა რის იკეთება უნდა, ზუსტად იცის ქალმა რა არის მისი მოწოდება, გამოცდილებაც გვაქვს და არასოდეს არ შეგეშინდეთ იმ საქმის კეთება, რაც გინდათ და გადადგით ნაბიჯი და გახდით დამოუკიდებელი. ძალიან მეშინო და მე საერთოდ არ ვარ ისეთი ადამიანი, ვინც ასე იოლად რაღაცას რისკავს. ყოველთვის ძალიან დიდი დაფიქრება მინდა, ვაიმე შევძლებ, რა მოყვება, როგორ იქნება ეს ყველაფერი, რაღაც აგერმანიაში მაინც ყველაფერი ცოტა დაკომპლექსირებულია, ძალიან ბევრი ბიუროკრატია, ძალიან დიდ სახსრებთანა ეს ყველაფერი დაკავშირებული, მაგრამ შეგიძლია ისეთი პატარა, მე მაგალითად ახლა გავხსენი პატარა ინდმე წარმე, რადგან უკვე მასაჟისტის სერტიფიკატი მაქვს და ამ სერტიფიკატით გავხსენი პატარა ინდმე წარმე, ცირე ინდმე წარმე და შემიძლია
როგორც სახლში მივიღო, უნდა შეესაბამებოდეს, რა თქმა უნდა, ოთახი და სველი წერტილები ყველაფერი რომობინე და შეამოწმონ და რო არ დაგაჯარიმონ, ყველაფერი უნდა იყოს სუფთა, მოწესრიგებული, სველი წერტილი და ასე შემდეგ, მოკლედ ახლა ზუსტად აი აქ გადაადგილებ განმოადგილებაში ვარ და მინდა ეს ოთახიც მოვაწყო და თან რამდენიმე კითხვას, რომელიც დამრჩა უპასუხო, ხო, გიპასუხებ. ეს 4 თვე ისე სწრაფად გავიდა, ერთხელ არ ყოფილვარ YouTube-ზე შესული. როდესაც აქამდე ყოველ დღე შევდიოდი, ჩემს აყვარელ YouTuber-ებს თვალყურს ვადევნებდი, იქნებოდა ეს უცხოელი თუ ქართველი YouTuber-ები და ახლა შემოვედი და იმდენი სიახლე დამხვდა, უამრავი ახალი ამბავი, ძალიან ბევრი ქართველი ახალი ვლოგერი ამომიგდო YouTube-მა და ახლა ნელ-ნელა ვცდილობ, რომ ყველას არხი გამოვიწერო და ყველა მე რა შემიძლია რა YouTuber-ი, დიდი YouTuber-ი მე ვარ, მაგრამ ყველა გავამხნეო და ყველას მხარი დავუჭირო. ეს არის ძალიან საინტერესო საქმე და თუ გიყვართ ამის კეთება, რატომაც არა ვივესალმები ყველას გადადგმაბიჭ და გისურვებთ, რა თქმა უნდა, წარმატებას. მე ვაკეთებ, სკოლაში ვაკეთებ ლიმფურ დრენაჟულ მასაჟებს. და იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი პრობლემური ზონა არის მუცელი, მოკლედ ამ ადგილზე ერთმანეთის ხელზე სწავლობდით, რასაც ქვი გავდიოდით პრაქტიცირებას და მე ყოველთვის ვამბობდი, რომ მე გამიკეთეთ მხოლოდ მუცელზე, სხვაგან მე არცად არ მაქვს ესეთი მოდურნებული და ანუ არ ვარ ესეთი ცხიმიანი და სქელი, მე უბრალოდ ვარ კუნთიანი და მკვრივი და მუცელი მაქვს მოდუნებული და რაც არ უნდა შევჭამო, არსად მიყვარს ჭამა, მოგეხსენება და არსად სხვაგან არ მიდის, მებარება მუცელი და მოკლედ სუსტი ადგილია ჩემი და ყოველთვის მედება, რასაც ქვია, ქონი მუცელზე. აი ხა გუშინ წინ რო ჩავთე ვიდეო და ჩემ თავს მე თვითონ შეხედე შორიდან, საშინელად არ მომეწონა ჩემი გარეგნობა. კამერა კიდევ აფართოებს ადამიანს და მე მიყვარს ახლო კადრი ყოველთვის ვიდეოების გადაღება და ეს ახლო კადრი კიდევ უფრო განიერს მხდის, თან ეს ფართე მაისური მეცვა და ვაი შემეში დამხელა, როგორ ვარ მეთქი ცხოვრებაში, თქო. მაგრამ ძალიან არ მომეწონა ჩემი თავი და მაგის გადავწყვიტე ხარ, რომ რაღაც თავი ხელში ავიყვანო და რა თუ არა 3-4 კილო მაინც დავიყო, რადგან ერთმა დამიწერა კომენტარებში, ნახა ცუდად არ დაუწერია, მითხრა რომ რაღაც სახეზე რაღაც შეცვლილი გაქვს, გაკეთებული გაქვს, ყრიმალები გაქვს გადიდებული, ტუჩები გაქვს გადიდებული, გოგოებო არაფერი არ მაქვს გაკეთებული, ეს არის შეშუპება, ეს არის წყლის დაგროვება ჩემს ორგანიზმში, რადგან მაქვს ძალიან ცუდი ნივთიერებათა ცვლა. ეს შეშუპება ყოველდღე, როდესაც ვიღვიძებ, ან ბევრს მოძრავ და დავდივარ, თითები მეშუპდება, მიშუპდება სახე. ეს არ არის არანაირ ქირურგიულ ჩარევასთან და ფილერებთან და ბოტოქსებთან არანაირ კავშირში. რომც გავიკეთო და როდესაც გავიკეთებ და თუ დამჭირდა გაკეთება, რა თქმა უნდა, მივესალმები, არაფერი არ არის აქ სამარცვინო და დასამალი. მაგრამ მე როგორც კოსმეტოლოგს, მომავალ კოსმეტოლოგს არ მაქვს უფლება რომ ვიმუშაო ფილიარზე. დავშოთ მოვიდეს ჩემთან მომხარებელი და მითხრას შოკაკ გამისწორე, აი აქ შუბლის ნაოჭი, წაფშო ნაოჭი, შემიყვანე ფილერი ტუჩში. მე ამის გაკეთების უფლება არ მაქვს, ეგრევე დაგაჯარიმებენ და შეიძლება საერთოდ ლიცენზიაც მოგიხსნან და ვეღარ იმუშაო ამ სფეროში. ზოგადად გერმანიაში კოსმეტოლოგები ასეთ პროცედურებს არ აკეთებენ. ეს არის ესთეტიური ქირურგების, ჰაილპრაქტიკერების, ანუ სპეციალური სამედიცინო განათლების მქონე პერსონალის საქმე და არა კოსმეტოლოგების საქმე. ასევე არ შეგვიძლია ჩვენ აი ამ ფილერების და ბოტოქსების გარდა არ შეგვიძლია დიაგნოზის დასმა, მიუხედავად იმისა, რომ მე ახლა სასწავლებელში კვირაში სამჯერ მოგვდის ძალიან ბევრი უცხო ადამიანი მოდელებად, რის სახეზეც ჩვენ მუშაობთ, ვადგენთ
თუ რა ანომალია განზე, ეს რა გამონაყარია, რა ანთებითი პროცესია, რა ბაქტერიული გამონაყარია, ერიტრაზმა, ფურუნგული, კარბუნკელი და სხვადასხვა ყველანაირ დაავადებას ვადგენთ, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს უფლება დიაგნოზი დავსვათ, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ ეს კანის ნებისმიერი გამონაყარი ლაქა თუ რაღაც ცვლილება კანზე, უნდა ვცნობდეთ ყველაფერს, რომ რაღაც ისეთ მომენტში, როდესაც ესეთი მომენტი აღინიშნება, არ მოვკიდოთ კანს ხელი, რადგან შეიძლება ინფექციური პროცესი წავიდეს და დაუზიანდეს, დაუზარალოთ მომხმარებელს კანი. ამიტომ ეგრევე უნდა გაუშვათ დერმატოლოგთან და შესაბამის სპეციალისტთან, რომელიც უკვე დიაგნოზს დასვამს და უმკურნალებს, ასევე როგორც გითხარით, ფილერის და ბოტოქსის გაკეთებაც არ შეგვიძლია, ვუშვებთ ეგრევე ამ ესთეტიკურ ქირურგებთან, ექიმებთან და რა ვიცი ვინაკეთებს ამ საქმეს. ასე რომ მე არ ვერკვევი ფილერებში, ბოტოქსებში და შესაბამისად ინტერესიც არ მაქვს, არასდროს არ მინდოდა მე ამაზე მუშაობა. და ზოგადად გაგცემთ პასუხს, რომ ეს შეშუპება არ არის არანაირი ბოტოქსების და ფილერების ზეგავლენა, ეს არის შეშუპება, წყლის დაგროვება ჩემს ორგანიზმში. და თუ გაქვთ ამასთან დაკავშირებით გამოცდილება და მისმენთ ისეთი კარგი სპეციალისტი და ექიმი, შეგიძლიათ რჩევა მომცეთ, რა გავითვალისწინო. კვებასთან ყველაფერი გათვალისწინებული მაქვს, მაქვს ძალიან ისეთი აზრიანა ვიკვებები, ანუ არ მივირთმევ ისეთ პროდუქტებს, რომელიც წყალს აგროვებს ორგანიზმში. ანუ კვების მხრივ საკმაოდ დიდი გამოცდილება მაქვს უკვე და ვიცი რა უნდა მივირთვა და რა არ უნდა მივირთვა, რომ არ შევშუპდე, არ დაგროვდეს წყალი. მაგრამ რაღაც ეტყობა აქ უფრო, ალბათ სისხლის ანალიზია გასაკეთებელი და რას უნდა უფრო სამედიცინო რჩევა მჭირდება, რაზე უნდა გავამახვილო ყურადღება და რაზე უნდა ავიღო ანალიზი, რომ ეს პრობლემა მომეხსნას, შეშუპების პრობლემა მომეხსნას. სხვა შორის წყალი მიყვარს და წყალს იმიტომ ვერ სვამ, რომ ერთი ჭიქა წყლის დალევაც იწვევს ჩემში შეშუპებას. ის კი ვიცი, რომ საღამოს უკვე არ შეიძლება წყლის მიღება და ბუნებრივი ავტომატურად უკვე დილი შეშუპებული იყვიძებ, ვცდილობ 6-7 საათამდე მივიღო ის ჩემი ნორმა წყლის, რაც მე უნდა დავლიო, მაგრამ მეშინია ყოველი ჭიქა წყლის დალევის შემდეგ ვარ ესეთი შეშუპებული. მოდით მე ეხლა ყავას მოვიტან, მომავალ კვირას მოვაცოლ ქმარი, მეზობლები მყავს სხვა შორის, არის ორივე დიაბეტიკი და მათ უნდათ როგორც სახის კანის წყობში მოყანა, ასევე მასაჟი, ასე შემდეგ. მოკლედ ვერ ჩერდები როგორ მომენატრით ამ დროს ლაპარაკობ, მოვიტან ყავას და შევდგეთ კიდევ საინტერესო თემებზე საუბარს. მოვედი ჩემს ყავასთან ერთად და გავაგრძელებ ახლა კომენტარების, რაც მახსენდება იმაზე პასუხის გაცემა, რადგან ახლა ტელეფონით ვიღებ, კამერები არ ჩამომიტანია დაბლა. ესე იგი, გოგო წერდა, რომ სვამდი ერთი კვირის მანძილზე საბაზო ჩაის, ვიყიდე რეფორმ ჰაუსში, ბიომაღაზიაში იყიდება, 7x7 ჩავაგდება აქ სურათს, არაჩვეულებრივი ჩაია, ძალიან ბევრი მიირთმევს ამ ჩაის, ძალიან უყვართ გერმანელებს, წმენს შლაგებისგან ორგანიზმს და საკმაოდ კარგი გამოხმაურება ჰქონდა. ჩვენ სკოლაში გვირჩიეს, როდესაც ლიმფურ დრენაჟულ მასაჟებს ვიკეთებდით აპარატულს, მე მაქვს ვაკუუმის ქილები გაჩვენებთ ახლა, აი ესეთი დიდი ქილები, რითაც ტანზე ვმუშაობ, მუცელზე, ფეხებზე და ასე შემდეგ. და ასეთი ანალოგიური არის აგრეთვე აპარატული ლიმფური დრენაჟული აპარატი, დიდი დანადგარი, რომელიც სადღაც 8-9000 ევრო ღირსდა. ჯერჯერობით მე თავს ვერ მივცემ ამის უფლებას, რომ ეს აპარატი ვიყიდე, იმიტომ რომ ჯერ არც ისეთი შემოსავალი მაქვს, რომ ერთ აპარატში 8000 ევრო მივცე და მომხმარებელიც არ მყავს იმდენი, რომ ამოვიღო დაუშვათ მალე მე ეს ამხელა თანხა. ამიტომ სახლში მუშაობ
ესეთი ქილებით თავარია იცოდე მისი გამოყენება და მიმართულება როგორ უნდა იმუშაოს. უნდა იცოდე კონტროლი, რომ ჩალორჯევები არ გამოიწვიოს და ასე შემდეგ. არაჩვეულებრივი მეთოდია და ცელულიტისთვისაც ვიყენებ და საკმაოდ კარგი შედეგები აქვს. რისი თქვა მინდოდა? აი ამ ლიმფური დრენაჟის პარალელურად ვსვამდი ჩვენი დოცენტის არჩევით და მითითებით პარალელურად ამ მცენარეულ ჩაის. ეს მცენარეული ჩაი შედგება არა 1, 2 და 3 სახეობის მცენარისგან, ბალახისგან, არამედ თავითვალე და სადღაც 24 სხვადასხვა სამკურნალო ბალახის ესეთი ასორტი აქვს. ძალიან მომწონდა შედეგი. ვატყობდი კიდევაც სახეზე კი არა და მუცელზე. აი მასაჟის პარალელურად ერთი კვირა გადასარევად მიდიოდა ყველაფერი, მქონდა შედეგი და ერთი კვირის შემდეგ მომცა ძალიან წვავე შეტევა, დაიწყო სპაზმით, გაძლიერდა შემდეგ სპაზმი, გადავიდა მარჯვენა მხარეს ფრმანაწლავის ადგილზე ტკივილი და უკან მარჯვენა მხარე თირკმლის, ორივე ერთად მტკივდა, თირკმელიც და მარჯვენა მხარეზეც. მეგონა რომ ფრმანაწლავი ამოკვეთილი არ მაქვს და მეგონა რომ ფრმანაწლავი გასკდა ან სასწრაფოდ საოპერაციო ვარ და წამიყვანეს საავადმყოფოში. იმ საშინელი კორუნჩხული ტკივილები მქონდა რომ ზათვართ უკვე რომ ფრმანაწლავის პრობლემაა და უნდა ამოვიღოთ, ამოვიჭრათ ფრმანაწლავი და აღმოჩნდა რომ ფრმანაწლავი არა, უბრალოდ თირკმელში დაგროვილი ქვიშა, ქვა არ მქონდა, იმიტომ რომ მე სისტემატიურად გავდივარ შემოწმებებს და თირკმელები მაქვს სუფთა, მაგრამ დროთა განმავლობაში წყალი, კვება, კუწლები, ცხოვრების წესი, ყველაფერი ქვიშის სახით ნალექი ილექება, ხო, თირკმელზე. და ეს ამ ნალექებისგან, ამ ქვიშისგან გათავისუფლდა თირკმელი, დაიძრა, წამოვიდა სადინარში და ну, არ ვიცი, ისეთი ტკივილი გამოიწვია, რომ ინაღამ მოუკოდი. რითი თქმა მინდა, ძალიან ფრთხილად იყავით, ზოგადად ნებისმიერ მცენარეულ ჩაისთან და მithumetes, როდესაც ამდენი ბალახის სხვადასხვა ბალახის ნაირსახეობა ერთ ჩაიში მოთავსებული. კარგად ხედავთ რა შედეგამდე მომიყვანა, ვერანაირი გამაყუჩებლით ვერ გამიყუჩეს. გამიკეთეს ერთი დოზა მორფი, მორფმაც ვერ გამიყუჩა, ერთს მეორე დაამატეს და მოკლედ რაღაც ძალიან ძლიერი მორფი თუ არ ვიცი სახელი, სადღაც 6 საათი ტკივილის შემდეგ გამთენიისას უკვე გამიყუჩდა ტკივილი და ცოტა გავახილე თვალი და მოვედი აზრზე. ჯოჯოხეთი გამოვიარე ესეთი ტკივილი, მე არ ვიცი, ალბათ 10 ბავშვი მშობიარებს ადამიანს და ღმერთმა არავის არ გამოგაცდებიოთ, ვისაც გამოცდილი გაქვთ, მიხვდებით და გამიგებთ თუ რაზე მაქვს საუბარი. და რისი თქვა მინდა, ძალიან ბევრი მწერსა, აი მე მეც მინდა ორგანიზმის ასუფთავება და რა ჩაი იყო ასეთი და კი ბატონო, იყიდება ლეგალურად, არც რეცეპტი ჭირდება, არც რაღაც სხვა საბუთი, ნებისმიერ აფთიაქში, ბიომაღაზიაში თუ რეფორმ ჰაუსში იყიდება ეს ჩაი, მაგრამ იყავით ფრთხილად, თუ გაქვთ ლეკი, თუ გაქვთ ქვიშა დალექილი, მithumetes კენჭი თუ გაქვთ ნაღველში, თირკმელში, მცენარეულ ჩაის მოარიდეთ თავი და აი ეს სურათია, აი ეს ჩაია, როიცოდეთ მაინც ფრთხილად იყავით ესეთ ჩაისთან. მე ვიცი რომ საქართველოში არის ერთი სპეციალისტი, რომელიც სპეციალური ბალახის ნაყენით ასუფთავებს თირკმელებს და გამოყავს კენჭი თირკმლიან. აი როგორი ძალა აქვს, რამხელა ძალა აქვს ბალახს და რა უკუჩვენებები შეიძლება ამას ყველაფერს მოხყვეს. ახლა ვიცი რომ დასუფთავებული მაქვს თირკმელში, აღარაფერი აღარ მაქვს, ყველაფერი დაიწმინდა, გამოვიდა და მაინც არ ვშვები ექსპერიმენტებს თავს. დავიწყებ ახლა ისევ აი ამ ჩემი ვაკუუმის კილებით მოცლის დამუშავებას, ჩემი პრობლემური ზონის დამუშავებას და პარალელურად მივიღებ ამ ჩაის და ამ ჩაის მე ვსვამდი დღეში 750 მილილიტრს. ვაყოლებდი კიდევ 1.5 ლიტრ წყალს. ორგანიზმი იყო გაწკრიალებული, გაპრიალებული. მაგრამ როგორც ხედავთ, ძალიან საბალავო შედეგამდე მიმიყვანა და ეხლა როგორც გითხარით, ისე დავაბრუნდებით, მაგრამ არავითარ შემთხვევაში თქვენს არ მოგიწოდებთ.
ამის გაკეთებას თუ შეგენიშნებათ. Გააკეთეთ ტკივილები თირკმელში, ნახველში და ზოგადად შარდის ბუშტი, მოკლედ ექიმთან კონსულტაციის გარეშე აი ესეთი ბალახეული ჩაი არასოდეს არ მიყოთ. Ეს არ არის გასახდომი ჩაი, ეს არის სამკურნალო ორგანიზმის შლაკებიდან გასათავისუფლებელი, გამაჯანსაღებელი ჩაი. გასახდომი ჩაი ცხოვრებაში არ დამილებია და ძალიან ფრთხილად ვარ მე ზოგადად ასეთ რაღაცებთან, როდესაც გასახდომ ჩაის დავუშვათ სვამ, მას აქვს ძალიან ბევრი უკუჩვენება და ამიტომ არავის არ გირჩევთ ესეთი ჩაის მიღებას. ხოლო ეს სამკურნალო ჩაები გადასარევია, თუ გაქვს ორგანიზმი მწყობრში და მაღალჩამოთვლილი პრობლემები და სიმპტომები არ აღიღნიშნებათ. ესე იგი, ჩვენ ყველა ვიცით, რომ ასკილი წნევას წევს მაღლა. ამიტომ თხილად უნდა იყოს დაუშვათ ჰიპერტონიკები, როდესაც ასკილის ჩაის მირთვეთ, უნდა იცოდეთ, რომ წნევა კიდე უფრო მაღლა აგეწევთ და შეიძლება ცუდად გაგხადოთ. Ალბათ ასკილის ჩაი უფრო, მე ხა ექიმი არა ვარ, ვერავის ისეთ რჩევას ვერ მიცემ, მაგრამ ასკილის ჩაი უფრო რეკომენდებულია დაბალწნევიანებისთვის, რადგან მაღლა წევს წნევას და თქვენთვის უფრო საიმედო, ან უფრო მოგიხდებათ ვიდრე მაღალწნევიანებს. პიტნის ჩაი მაგალითად პირიქით მაღალწნევიანებისთვისაა კარგი, რადგან დაბლა წევს წნევას და მე ძალიან მიხვდება პიტნის ჩაი, რადგან ვარ მაღალწნევიანი. ან ჩემთვის მაღალი წნევა არის კომფორტულად გრძნობ თავს, გააჩნია ხა რამხელა წნევა. 140, 92, 93-ზე არის ჩემთვის იდეალური წნევა, როდესაც მაგ უფრო დაბალი, ცუდად გრძნობ თავს და თავბრუ სხვები მაგ. ასკილის ჩაის არ მივირთვე, ყოველ დღე ჩემთვის გამოწერილია 1-2 ჭიქა პიტნის ჩაი. ძალიან მიყვარს, ცივი სახით ასვამ და ცხელი სახითაც. Da, პიტნის ჩაი შედის, აი ამ პიტნად შედის, აი ამ ჩაის ნაკრებში შედის გვირილაც, შედის მაყვლის ფურცლები, ჟოლოს ფურცლები, ფოთლები და კიდევ სხვა ისეთი სახეობები, სახელები არ გაქამდე, არ ვიცოდი, ეს არ ვიცნობდი ამ მცენარეებს და ეხლა უნდა დავაკვირდე, რადგან ვაპირებ მოგესმებათ, რომ ტყე მაქვს, კენკრა ოხრათ მაქვს და ეს ბალახები ყველა ხელმისაწვდომია ჩემს ირგვლივ და ეხლა ვეცდები, რომ მხოლოდ ის ბალახები მოვაგროვო და მე თვითონ დავაყენო ეს საბასო ჩაი, რომელიც არეგულირებს კუჭნაწლავის pH, pH ბალანს, ჟავიანობას არეგულირებს და მაყვალი მაქვს, ჟოლო მაქვს, პიტნა მაქვს, გვირილა მაქვს, სუფთა გვირილა, გვირილაც ბევრნაირია და არ გეკონოთ, რომ ეს ყვითელი ყვავილი, თეთრი ყვავილი, ყვითელი გულით ყველა გვირილა, ნამდვილი სუფთა სამკურნალო გვირილა განსხვავდება იმ გვირილისგან, რომელსაც ჩვენ ყოველფეხის ნაბიჯზე დავშვათ მინდვრებში ვაწყდებით. ეს არ არის ნამდვილი გვირილა. და ეხა უკვე ისეთ სტადიამდე ვამისული, რომ ყველა მცენარე თვითონ მაინტერესებს, ყველა მცენარის გაგზე გავლენა, დადებითი თუ არ ყოფითი თვისებები, რადგან ძალიან კარგი შედეგი აქვს სწორად არჩეულ მცენარეების ჩაის, ჩვენს მცენარეულ ჩაის, ჩვენს ორგანიზმს. ალბათ ერთ ვიდეოს გადავიდებ, როგორ მოვაგროვებ აი ამ სასარგებლო და უკვე შესწავლილ ფოთლებს, მცენარეებს და გავაკეთებ აი ესეთ საბაზო ჩაის. ეს ჩაი იყოს 25 ევრო, წარმოიდგინეთ. მოკლედ კიდევ გადავედი სხვა განზომილებაში, კიდევ ერთ კითხვას უპასუხებ. ერთი გოგონა მწერდა, მე მგონი პირადში მომწერა, შორნა იქნებ მიპასუხო ძალიან მაშინებს ჩემი სახის მდგომარეობა და ახალგაზრდა ვარ, სადღაც მე მგონი 25 წლის გოგოა თუ 24 წლის, აღმენიშნებაო ესეთი ჰორიზონტალური ხაზები ყურთან, ნაოჭები. შეგიმჩნევიათ ალბათ და შეიძლება ბევრ თქვენგანაც გაქვთ ასაკის მიუხედავად აი ესეთი ნაოჭები ყურთან აი ამ ადგილზე. ეს ნაოჭები შეიძლება გაჩნდეს როგორც 23-24 წლიდან, ასევე რა თქმა უნდა ზრდასრულ ხანდაზმულ ასაკში, მაგრამ ყველამ უნდა ვიცოდეთ, თუ რა არის ამ ნაოჭების გამომწვევი მიზეზი.
ეს ნაოჭები პირდაპირ ასოცირდება პირდაპირ კავშირშია კოლაგენის ნაკლებობასთან. როდესაც ჩვენი კანი, ანუ ეპიდერმისი ხო ზედა შრეა კანის, მეორე სამი საფეხურისგან შედგება, სამი სართულისგან შედგება ჩვენი კანი, ანუ სიღრმე, ზედა არის ეპიდერმისი, მეორე საფეხურია უკვე დერმისი. Ამ დერმაში არის სწორედ მოთავსებული ფიბრობლასტები. Ეს ფიბრობლასტები არის უჯრები, რომელიც გამოიმუშავებს, გამოყოფს კოლაგენს და ელასტინს. დროთა განმავლობაში უკვე 23, 24, 25 წლის შემდეგ უკვე მცირდება მისი პროდუცირება, კოლაგენის ელასტინის პროდუცირება და ეშვება უკვე სახის ოვალი დაბლა. ეს არის პირველი ნიშანი. იწყებს ხაბაბი, მეორე ნიკაპი გაჩენას. Და მესამე რა არის, ჩნდება აი ესეთი ჰორიზონტალური ხაზები ყურთან და დავშოთ რო წვევით, ან რო ვიხრებით, როდესაც ოვალი ცურავს, სახე ცურავს, აი რო დაწვევით აი ესე ჩამოდის ზოგს კანი, სახე. ეს არის პირველი მანიშნებელი იმისა, რომ თქვენს კანში უკვე კოლაგენის და ელასტინის ფაზები არის შემცირებული, კანი არ გამოყოფს უკვე ისეთი დოზით, რომ თქვენ შეგინარჩუნოთ სიმკვრივე კანზე და ასე შემდეგ. ამას სჭირდება სასწრაფო ჩვევა, თორემ კიდევ უფრო უარესი მდგომარეობა იქნება. აქ გაგიჩნდათ ნაოჭი, შემდეგ უკვე სხვაგან გაგიჩნდებათ ნაოჭები, ხაბაბი არ მოგშორდებათ. ხაბაბი არ არის არც წონასთან დაკავშირებული, არც ასაკთან დააკავშირებული. ბევრი 25 წლის გოგო ვიცი, 23-24 წლის გოგოები, გამხთარი გოგოები, რომელთაც აღენიშნებათ მეორე ნიკაპი, ხაბაბი. ეს არის პირდაპირ კავშირში კოლაგენის სიმცირესთან. რა არის გამოსავალი? რა თქმა უნდა, საცხები თქვენ ამ პრობლემას ვერ მოიშორებთ. როგორც გითხარით, საცხები მუშაობს მხოლოდ ეპიდერმისის ზევი და ეპიდერმისის ქვედა შრეში, მაგრამ საცხი არანაირად არ ჩადის დაბლა შრეებში, საფეხურებში, აუ დერმისამდე, ხო? ჭირდებათ აუცილებლად ისეთი კვება, საკვები, რომელიც დატვირთულია, ბოსტნეული და სხვადასხვა საკვები, რომელიც სავსეა კოლაგენის შემცველობით. საცხები უკვე არის დამატებითი მოვლა, რა თქმა უნდა, აუცილებელიცა. თუ საკვებიდან ვერ იღებთ, ბოსტნეულიდან ვერ იღებთ კოლაგენის საჭირო ნორმას, უკვე შეიძლება დანამატები, საკვები დანამატები. ჩართოთ, იქნება ეს ფუნილის სახით თუ კაფსულების სახით, მაგრამ უმჯობესია კოსმეტოლოგთან შეათანხმოთ ეს ყველაფერი, გაესაუბროთ კოსმეტოლოგმა, გაგიკეთოთ ანამნეზე, შეაგროვოს თქვენი კანის ანამნეზე და გითხრათ ზუსტად რა მეთოდით გაუმკლავდეთ ამ პრობლემას და ასე შემდეგ. ძალიან კარგია მასაჟები. მასაჟები მუშაობს ზუსტად დერმისამდე, აი ეს კუნთების ვარჯიში, ტონუსში მოყვანა. არაჩვეულებრივია სწორად არჩეული მასაჟები, სწორად გაკეთებული მასაჟები ამ პრობლემის მოგვარებაში ძალიან დაგეხმარებათ. და რა ვიცი, ახლა რაც მახსენდება, ეს ჩემი რამდენიმე არჩევა. ანუ როდესაც უკვე ოვალი ცურდებათ, აი ეს კანი იწყებს, სახე იწყებს მოძრაობას, ანუ კანი რო დაწვევით და უკვე ცურავს ოვალი, როდესაც ღაბაბი გიჩნდებათ და ყურთან ესეთი ნაოჭები ჩნდება, დაიცოდეთ, რომ თქვენს ორგანიზმს აკლია კოლაგენი და ელასტინის ფაზები არის ძალიან შეზუსტებული და არ გამოიმუშავებს უკვე ფიბრობლასტები. ძალიან გადავეში ახლა მე თეორიას, მაგრამ მინდა იცოდეთ, რაშია საქმე. ანუ სწორი კვება, ბოსტნეული, გაჯერებული ამ ამინომჟავებით, მასაჟები, კუნთების ვარჯიში მასაჟები, რომელიც მე ძალიან მიყვარს და ალბათ ეს არის ბევრს რო ეშლება ბოტოქსი და ფილერი მასაჟებში. ზუსტად ეს არის მთავარი ფაქტორი, რომ მე სახის სიმკვრივეს ვინარჩუნებ სწორედ მასაჟებით. ძალიან მიყვარს და მაქვს ესეთი პატარა ვაკუუმის ქილები, რომელიც აუცილებლად სწორად უნდა გამოიყენოთ. თუ არ გამოიყენებს სწორად, გამკვრივების სახის გამკვრივების ნაცვლად და კუნთების გაჯანსაღების გამკვრივების ნაცვლად, საერთოდ
უკუჩვენებას მიიღებთ, საერთოდ ჩამოგეწევათ კანი და გაგიჩნდებათ ნაოჭები. ამიტომ ზუსტად სწორად უნდა იცოდეთ ვაკუუმის ქილების გამოყენება. ასე რომ ფრთხილად იყავით მასაჟებთან, თუ არ ხართ კომპეტენტური, შეისწავლეთ ტექნიკა, რა მიმართულებით, სად არის ლიმფები, სად არის ეს, სად გაედინება ლიმფა, სად მინდა წავიყვანოთ ეს ჩვენი წყალი, ჭუჭკი და შლაკები, რომ მოგცეს ყველაფერ მამან გამოიღოს შედეგი. Კარგით, მე ძალიან ბევრი ლაპარაკი გამომივიდა დღეს და შემომჩივებს ახლა რამდენიმე რამდენს ლაპარაკობს ეს ქალიო, მაგრამ ეს მე ვარ და თუ არ გსიამოვნებთ ჩემი საუბარი, ამიტომ არ უნდა ჩართოთ ეს არხი და სხვა გადაცემებს და სხვა ბლოგერებს უყურეთ. გემშვიდობებით, ხვალთორას ეგ დაგიბრუნდებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ და იყავით ჯანმრთელი, ლაღები, ხალისიანი და ლამაზები. გაკოცეთ.